მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, შემოგვიერთებიან ჩვენი მაყურებლები და დავიწყებთ პირდაპირ ეთერს, რომელშიც ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციებს მოგაწვით. კარგად მოგიხსენებათ. მე სისტემატურად თქვენ გაწვით ინფორმაციებს, როგორც ჩემი Facebook გვერდიდან, ასევე სტატიებიდან, ასევე სატელევიზიო გამოსვლებიდან, იმ საშინელი, იმ აღვირახსნილი კამპანიის შესახებ, რომელსაც აწარმოებს საქართველოს წინააღმდეგ აზერბაიჯანი. ჯერ კიდევ დავით გარეჯის ეს კონფლიქტი დაწყებული არისო, როდესაც მე შემოგთავაზე თქვენ უამრავ მტკიცებულება იმისი, თუ როგორ იდევნებიან ჰერეთში ქართველობა. მე სხვათა შორის სახელმწიფო სხვადასხვა სტრუქტურებს მივაწოდე ამის შესახებ ინფორმაციები და ვთხოვე მათ, რომ როგორ შეიძლებოდა, რანერადაც შეიძლებოდა დახმარება გაეწია ჩვენი ჰერელებისთვის. მაგალითად, ჯანდაცვის სამინისტროს გაეწია სამედიცინო დახმარება, იმიტომ რომ მაგალითად აზერბაიჯანში მათ არ ქონდათ იმის საშუალება ემკურნალათ, რაც კვალიფიციური ექიმები იყვნენ იქ და ამასთან ერთად კიდევ არ საშუალება ქონდათ ფინანსები. თუ ჩვენ აფხაზ ოს სეპარატისტებს მკურნალობთ იმ ხალხს, რომლებიც ტყვიას გვიშენდნენ ჩვენ, რატო არ შეიძლება ჰერელი ქართველები სამედიცინო დახმარება აღმოუჩინოთ, რომლებიც ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან? აი, როგორც არაფერი არ გაუკეთებია აზერბაიჯანს იმ ჰერელებისთვის, ისე ამ ხელისუფლებას არ გაუკეთებია ჰერელებისთვის. მოქალაქეობას რო ყველას აძლევენ, აქ მოქალაქეობა არავის არ მისცეს, როდესაც ჩამოვიდნენ ისინი და თხოვეს, რომ საქართველოს მოქალაქეობა მიიღოთ. ამასთან ერთად იქ არის ეკლესიები დაკეტილი, გვარებს, ბავშვებს არაძლევენ, ქართულ გვარებს, ტუალეტათა წარიცეული ეკლესიები. კაციშვილი ამაზე ხმას არიდებს. პარლამენტში შეხვედრებიც ქონა ამის შესახებ და ესეთი რამე მითხეს, რომ ჩვენო კი არა ვერ ჩავდივართო იქაო ჰერეთში, რომ თხოვესო, რომ თქვენო ჩამოხვიდეთო, სიტუაცია გამწავდებო. აი, როდესაც ერთხელ წაუყურებ, მერე მეორეჯერ წაუყურებ, მესამეჯერ წაუყურებ, მერე ყველა დაგაჯდება თავზე. ჰერეთის აი ამ პრობლემას მოყვა ის, რომ გარეთში მოხდა ინსპირირება მოღალატე სალომე ზურაბიშვილის მიერ, როდესაც ჩავიდა მან და თავიდან, რა თქმა უნდა, თუ კი ის ბოლომდე მიყვებოდა, ეს იქნებოდა გამართლებული, მაგრამ გახსნა ჭრილობა და ადამიანს ეს ჭრილობას რო გაუხსნი, ხო? მე ის ჭრილობა ხუნა უმკურნალო, თორე ის შეიძლება მოკვდეს ის ადამიანი ჭრილობას თუ არ უმკურნალი. გახსნა ჭრილობა და მე გადგა განზი და დაიწყო მე აი ეს ვითარება, როდესაც მან ავიდა და ეს ჩვენი ტერიტორიაა და აქ სამუშოებნა დაიწყო, თუ ამაზე აზერბაიჯანები გამოვარდნენ და დაიწყეს ის, რომ მიიტაცეს ეს ტერიტორიები. მიიტაცეს ეს ტერიტორიები და ჩვენ ამაზეც დავიწყეთ ბრძოლა აზერბაიჯანის წინააღმდეგ, რომ რეალურად ეს არის ტრულად განწყობილი ქვეყანა. ჯერ კიდევ წინა საუკუნეებიდან, როდესაც 1920 წელს შემოიჭრა ეს ქვეყანა და ომი აწარმოა საქართველოს წინააღმდეგ, მერე რომ ჰერეთი მიიტაცა და ჰერელებს ჩაგრავდა, მერე ეხლა რომ აი ეს მიიტაცა იგივე მაგალითად გარეჯის ტერიტორია, ამაზე არავინ არ საუბრობს. ჩვენი ეს ხელისუფლება პირიქით მადლობებს ეუბნება მალიებს და აზერბაიჯანულ ფერებში არის შემოსილი მაგალითად ის ანზა, რომელიც შეიმოსა ამ რამდენიმე დღის წინ. თუ რუსეთისთვის არ შეიძლება მადლობის გადახდა, დამოუკიდებლობის მილოცვა რუსულ ფერებში, მაინტერესებს თუ რუსეთიც ოკუპანტია, კი ბატონო, და უფრო მეტად არის ოკუპანტი, მაგრამ აზერბაიჯანიც ხომ ოკუპანტია, როდესაც ჯერ იქ საზღვრის დემარკაცია არ მომხდარა და უკვე იქ არ გუშვებს ჩვენ ტერიტორიაზე. არც იმის შნუა რა აქვს ამ ხელისუფლებას, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართოთ, იმიტომ რომ ისინი არიან ფინანსურ გარკვეულ რაღაცა ეთყობა ურთიერთობებში და ფეხებზე კიდიათ ეს ქვეყანა. შემდგომ, როდესაც გარეჯის თემა ჯერ კიდევ გადაჭრილი არ არის, დაიწყო ქვემო ქართლში საკმაოდ წვავე პროცესები. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, არც მაშინ, როდესაც ჰერელებზე ვლაპარაკობდით, ად გარეჯთან მიმართებაში, არც ქვემო ქართლში, ჩვენ ერის მიმართ არც ერთი ერის მიმართ არ გვაქვს პრეტენზია. ჩვენ გვაქვს
აზერბაიჯანის ხელისუფლების მიმართ და სეპარატისტების მიმართ, რომლებიც და ექსტრემისტების მიმართ, რომლებიც მოქმედებენ აზერბაიჯანული ხელისუფლების გარკვეული დაკვეთით, როგორც ჩანს. იმიტომ რომ ქვემო ქართლში, იგივე როგორც გარეჯ და ჰერეჯში, როგორც ჰერეჯში ჩაგრავდნენ ქართველობას, ისე დაიწყეს ჩაგვრა ქვემო ქართლში. მე კონკრეტული ამ მტკიცებულებები წარვადგინე ძალიან ბევრჯერ, მაგალითად სამირა ბაირამოვა, სოროსის ფონდის მიერ დაფინანსებული ეს ადამიანი გამოდის და ამბობს, ჯრები არ უნდა აღიმართოს ქართულ სოფლებშიო. იგივე მაგალითად პიროვნებები, რომლებიც ასევე უამრავი არის რაღაცა მუსლიმური რაღაც თემის წარმომადგენლები. სხვათა შორის, აი ამის შესახებ კიდე 2015 წელს იყო ლაპარაკი, მე ახლა ვნახე კვირის პალიტრის სტატია, სადაც ასევე მაშინაც ძალიან ძიმე პროცესები იყო, როდესაც ქვეყანას უჭირს, მაშინ გვირტყამენ იქ აზერბაიჯანის წაქეზებით. და აქაც ასე მოხდა. ესე იგი, მთელი კასკადი წამოვიდა იქაური არასამთავრობო ორგანიზაციები, ან მეუფე გიორგის რაღაცა სარჩელი შეუტანეს. ესე იგი, რახან უმცირესობა ხართო თქვენო აქაო, არ უნდა კონტენტო დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რომ არასამთავრობო ორგანიზაციამ ჯრები არ უნდა აღმართოთო. მე იქ რაღაცა გამოყოფებზე და იმებზე იყო ლაპარაკი და მაინტერესებს ექსტრემისტი და სეპარატიზმი რა არის, როდესაც საუბარი არის ის, რომ ეს არის ბორჩალო. მანამდე იყო იმასე, რა ქვია, სტადიონზე დაწვეს აზერბაიჯანის სტადიონზე დროშები. კაცი შვილმა სუსი, რომელშიც არის, მე დარწმუნებული ვარ, აზერბაიჯანის გავლენები და ეს სუსი და შინაგან საქმეთა სამინისტრო იმართება აზერბაიჯანის ხელისუფლებიდან, კაცი შვილი არ დაშჯილა ამაზე. არ სამირა ბაირამოვა, ას ისა რა ქვია, ის რაღაცა მასადოვი, რომელიც მირთადი მასადოვი არის, მე მგონი, დიახ, რომელიც ასევე საუბრობს იმ შესახებ, რომ თურმე აქ ჯრები არ უნდა აღიმართოს. კიდე ერთხელ ხერეთის ისტორიას გადახედეთ. იქაც ეგრე იყო, რომ დაიწყეს იქაო ჩასახლებულმა ტომებმა რაღაცა გარკვეული შევიწროება საქართველოს მოსახლეობის და შემდგომ ჩვენ დავკარგეთ ხერეთი. სანამ რაღაცა დაიკარგება, ხო, მანამდე ხო უნდა მიიღო პრევენციული ზომებია რა. მაგრამ ამ ხელისუფლებას ეს ხო ფეხებზე კიდია. ჩვენ ნახეთ, რომ უდანაშაულო ადამიანი იჩუკაიძე დაიჭირეს, კაცი, რომელიც არც ფსიქიატრიულ აღრიცხვაზე იყო და არც რაიმე პრობლემა ჰქონდა ჯანმრთელობის, გიჟად გამოაცხადეს და იზოლებითი მკურნალობა დაუნიშნეს, იმიტომ რომ განაჩენს ვერ დააყენებდნენ გამამტყუნებელ საპროცესოზე. ეს კაცი წინააღმდეგი იყო და ერთი გამოსავალი იყო ეს. და დიდი ზარზე იმით მინისტრმა გომელაურმა დააჯილდოვა მისი დამჭერები და ამით აზერბაიჯანს დაანახა, რომ აი ჩვენ ნახე როგორ ჯით იმ ხალხს, ვინც გარეჯისთვის ხმას იღებსო. აი წარმოიდგინეთ, აი სულ რომ მართლა დამნაშავე ყოფილიყო იჩუკაიძე, ეს კაცი ხო იქ გარეჯისთვის მიდიოდა და ამბობდა, რომ გარეჯი ჩვენი არის და საქართველოსია. რატო უნდა დასაჯო შენ ესე ადამიანი და რატო უნდა, ესე იგი, აჩვენო აზერბაიჯანს, რომ აი ჩვენ ვჯით ადამიანს? ესე იგი, თუ მაგრები ხარ, დაგესაჯათ ის ხალხი აზერ თქვენ რო ქცემეს და გაგარტყეს და წიხვეში გაგიგდეს იმაში, რა ქვია, ბოლნიში და მუშევანში და პოლიციელები გაგილახეს, მანქანები დაგიგდეს, ერთი კაცი მაინც დაგიჭერიათ იქა. თქვენ ხართ აზერბაიჯანის შინაგან საქმეთა სამინისტრო და აზერბაიჯანის უშიშროება, იმიტომ რომ თქვენ არავით არის ქართული არ გხდიათ. და ეხა დღეს რა მოხდა, ჩემო მეგობრებო? დღეს როგორც მე მთელი დღე ვიყავი გასული ინტერნეტ და სივრცესთან მოცლილი ვიყავი, სასაფლაოებზე ვიყავი გასული, მიცვალებულების სულების მოსა და არ ქონდა ეხა წტომა ამ მედია სივრცესთან რა ხდებოდა და მე როგორც ტელეფონზე დამირეკეს მაცნობეს, მე ჩვენს ნახე დაიწყო სუსმა გამოძიება, ესე იგი რასობრივი და ესე იგი დისკრიმინაციის ფაქტზე. ანუ ეს ერთი ხრივ, ეხლა მე პირადად ამას ვითხოვდი, კი ბატონო, თუ თაიჯებიან ეთნიკურ შუქს, ვინც აღვივებს, მაგალითად ის ხალხია სამირა ბაიროვინას, მითადი მასადოვის ნაირი ხალხი, ის უამრავი ადამიანები, რომლებიც ჩვენ პოლიციელებს ცემენ და ურტყამენ, მე ის ხალხი, რომლებიც ბორჩალოს ყვირიან და რაღაცებს, ის ხალხი თუ დაიჯებია, კი ბატონო, მაგრამ აქ საოცრება რა ხდება, იცით? ესენი იმის დაჟიას კი არაპირებენ იმ სეპარატისტების და ექსტრემისტების. აი როგორც იჩუკაიძე დაიჭირეს, ისი აპირებენ იმ პატრიოტი და იმ ადამიანების ეტყობა, როგორც ჩანს, დაჟიას, როგორც ესე იგი აი ამ წინამორბედ შემთხვევაში ხდება. იმიტომ რომ ეს ხელისუფლება არ არის, ეს სტრუქტურები არ არის ქართული, კიდე ერთხელ ვიმე. აი წარმოიდგინეთ, რომ სუსმა გააკეთა ამ რამდენიმე ხნის წინ ანგარიში, რომ და რაღაც პატრიოტულ და ეროვნულ იმის ქოლგის ქვეშო, ვინც იცავსო ამ დავით გარეჯო, ესენი არიანო რაღაცა
მტრებიო, იმიტომ რომ ამათოში აქვსო ძალიან დიდი ბზარიო ქართულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობებში გესმით და ის სტრატეგიული ჩვენი პარტნიორობაო ინგრევაო აზერბაიჯანთან. აი მარტო ამ განცხადების და ამ ანგარიშის გამო საქართველოსში რომ იყოს პარლამენტში რაღაცა მართლა ძალები, მარტო ამის გამო დაიბარებდნენ ლილუაშვილს და მოთხოვდნენ პასუხს, მაგრამ ჩვენ ყავს ურა პატრიოტები სამწუხაროდ. ვინმე დაიბარა მოსთხოვა პასუხი ამის ამ სუსის ანგარიშის გამო პასუხი ვინმე ეს? კაციშვილი ხო არავის არ დაუბარებია. ესე იგი გარეჯის დამცველები გამოიყვანენ მოღალატეებად. ძალიან ცხელა და ამიტომაც იძულებული ვარ გავკვირდე ჩემო მეგობრებო. ხო და ვინმე ესე იგი პასუხი აგო აი ამ ტრული განცხადების გამო, ეს არის მოღალატეობრივი განცხადება. აი რა გინდა შენ აზერბაიჯანის და როცა შენ მეხუთე კოლონა ყავს აქ ხელისუფლება, რომელიც იცავს იმ ტრულად განწყობილი ქვეყნის ინტერესებს. და ეხა აი აქ რა წერია, აი ამ გამოძიება, როდესაც დაიწყეს, მაგრამ ჩვენ ვკითხულობთ აი ამ გამოძიების ესე იგი აი პრეს რელიში რომ ესე იგი აღნიშნული პირები ნეგატიურ კონტექსტში აქტიურად იყენებენ წლების მანძილზე დაგროვილ ისეთ საკითხებს, რომელთა არასწორი თითქოს და პატრიოტული მოტივებით გახმოვანებისა და რამდენიმე ეთნიკური ჯგუფის მიმართ მიზანმიმართულად საჯარო მოწოდების გაკეთების შემთხვევებში ქვეყნის იმ რეგიონში, რომელიც მჭიდროდ არის დასახლებული ეთნიკური აზერბაიჯანელები. აშკარად საფრთხეს უქმნის ეთნიკურ ქართულ მოსახლეობასთან მათ მშვიდობიან თანაცხოვრებას. კერძოდ აღნიშნული პირები იჭრებიან სახელმწიფოს და ხელისუფლების კომპეტენციის მიკუთვნებულ საკითხებში, ცდილობენ ქვემო ქართლის და კახეთის რეგიონში წამოჭრილი საკითხების გამოყენებას ეროვნული მტრობის მიზნით. აი ეს არის პირდაპირ აზერბაიჯანის უშიშროების დაწერილი ტექსტი, რომელიც copy-paste-ით გადმოუგზავნა აზერბაიჯანის უშიშროებამ და ამათმა გადმოაქართულეს. თურმე ესე იგი ჩვენ თურმე ვიჭრებით სახელმწიფოს კომპეტენციებს. ეს ჩლუნგი სახელმწიფო, რომელიც ხმას არიღებს ტერიტორიები რო წაართვა, პოლიციელები უცემეს და ხმას არიღებს, ჰერელებს ჩაგრავენ და ხმას არიღებს. თურმე ჩვენ რო ამაზე ხმას ვიღებთ, თურმე ჩვენ ვიჭრებით ამ საკითხებში გესმით, ჩვენ რო ამაზე გამოვდივართ და ხმას ვიღებთ. თქვენ აძირლებო თქვენა, თუ თქვენ შნوارა გაქვთ და თუ თქვენ თავი არა გაქვთ წადით და ჩვენ ხმისამოღების უფლებაც არ აქვს, მაინტერესებს თქვენ რო სახლში შემოგეჭრას და ვინმე გაგიუპატიურო თა თქვენი ცოლშვილი და წაგართვათ ქონება, ხმას არ ამოიღებ, თქვენ აძირლებო თქვენა, თქვენ აზერბაიჯანის მონებო და ალიევის სულ გაყიდულო მონებო თქვენა, თქვენ ვინახართ, თქვენ ფილიპე მახარაძის და სერგო ორჯონიკიძის პტოვრებო თქვენა, თქვენ როგორ ჩანს, აი წარმოედგინეთ ჩემო მეგობრებო, ესენი აპირებენ იქ ახალი ჩუკაიძეების შექმნა გესმით? ვიღაცებს ეხა მისცემენ პასუხისგებაში როგორ ჩანს ქართველობას და მე როგორც იმას შევიათ ხოლმე, ნაცები კიყავთ ისევ ამ უშიშროებაში და იმაში პროკურატურაში და იმაში და ათქმევინებენ მე კამერების წინ რომ ესე იგი მე რაღაცა ქვეყნის აი როგორც მონანიებაში არის ინგლისის მთავრობასთან შანამშრომლობდი, გვირაბს თხრიდი ბომბეიდან იმამდე და რა ვიცი მთელ ამ ზღაპრებს გესმის? იმიტომ რომ როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა რომ თურმე ვიღაცის რაღაცა ეთნიკურ შუხს თქვენ აღვივებთ, ნარიმანოვის ზეგლი ვერ აიღეთ, თქვენ აძირლებო თქვენა, ნარიმანოვის ზეგლი და თქვენ რაზე უნდა ილაპარაკოთ საერთოდ? თქვენ ვერ იღებთ ნარიმანოვის ზეგლებს და აი ვიზე და რაზე არის საერთოდ ლაპარაკი? აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ უკვე ამდენის მოთმენა აღარ შეიძლება რა. არც ამ ქვეყანაში არც ვინმე ჩანს რომ წინააღმდეგეს. მთელი მედია გაყიდული არის. მთელი მედია აი ამ სეპარატისტებს და ექსტრემისტებს აქვს დათმობილი. ეხა მე ვნახე იმ დღეს გამოდიოდა ეს სამირა ბაირამოვა და იმუქრებოდა იმითი რომ ჩვენო იმასო პანკისის იმას მოგიწყობ თუ აქაო, იმიტომ რომ როგორც იმათ არ დაელაპარაკეთო და ამის ვიდეო მიდევს მე. დრო თუ არ დაელაპარაკებითო დაგველაპარაკა პანკისი მოეწყობაო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავინ არ ემუქრება ეთნიკურ აზერბაიჯანელებს არც ქვემო ქართლში და არც აზერბაიჯანში. ჩვენ პრეტენზიები გვაქვს აზერბაიჯანის სახელმწიფოსთან და ექსტრემისტებთან და იმ ავანტიურისტებთან, რომლებიც ამბობენ, რომ ჯვარი არ უნდა აღიმართოს, რომლებიც ამბობენ, რომ აქ ქართული სახელმწიფო არ, ვინაიდან 85% ვარ, აქ ჩვენ უნდა შეგვეკითხეთ, ქართული ხალხის მტრების ზეგლები უნდა იდგას და არ უნდა მოიშალოს. ეს არის ზუსტად სეპარატიზმი და ექსტრემიზმი. ვინმე გაუბედავს იმას, რომ რომელიმე ევროპულ სახელმწიფოს დაიდგას ის იქ სადმე ზეგლი, იმ ადამიანის ზეგლი, რომელიც ამათუიმ ევროპულ ქვეყანას ეძვის მაინტერესებს. აი მე გული, აი რო ძვიან გამსახურდია იძახთა რომ ჩვენ ყავს წითელი ინტელიგენცია. მართლა წითელი ინტელიგენცია გქოს. ერთი ხმა ამოიღეთ ამ ისტორიკოსებმა, მეცნიერებმა, ამ დავით გარესთან მიმართებაში. ერთხელ ხმა ამოიღეთ ნარიმანოვის ზეგლი რო დგას. რატო ხართ ესეთი გასუსულები ყველა? ეს მედია გასაგებია რომ აზერბაიჯანულ ფორუმებში დადის და ფულები გადაუხადეს და ამის მკიცებულებებიც გამაჩნია და მე
როცა მომენტი იქნება, ამას აუცილებლად გავასაჯაროებ, როგორ დადიან აზერბაიჯანში ფორუმებზე და იქ როგორ არიან მჭიდრო ურთიერთობებში მათთან. იცით რა არის? როდესაც ადამიანი რაღაცას ერთხელ წაგართმევს, ორჯერ წაგართმევს, სამჯერ წაგართმევს, მერე ფრთხილად უნდა იყო, რომ მეხუთეჯერაც არ წაგართოს. ეს აზერბაიჯანი ერთხელ რო წაგართვა ის ჰერეთი, მეორეჯერ რო წაგართვა ეს ისა რა ქვია დავით გარეჯი. აგერ რო კიდე ქვემო ქართში კიდე ძალიან ისეთი აფათურებს ხელებს, ამის შესახებ ხო რაღაცა უნდა მიიღო ზომები არა? ხო არ შეიძლება ეს უსასრულოდ გაგრძელდეს. და ეს განცხადებები გააკეთდა, ესე იგი და გამოძიებას ვიწყებთ. კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუ კი არ იქნებით ხელისუფლებაში თქვენ, ფილიპე მახარაძე და სერგო ორჯონიკიძის ბედი არ აღწდება თქვენ. იმიტომ რომ ესე იგი პატრიოტული სიმისი საფარქვეშო არ შეიძლება სახელმწიფო კომპეტენციაში და იქ თანაცხოვრების იმასო თქვენ არ გვევთო. თქვენ არ გვევთ, თქვენ არ გვევთ ამას და თქვენ შეგავთ ეთნიკური შუღლი აზერბაიჯანსა და ქართველებში, როდესაც იქ აი ეს ხალხი, რომლებიც იქ სიტუაციას ურევენ არჯით ამდენი ხანია და ეს წლები გრძელდება. ამის შესახებ ინფორმაციებს მე ძალიან დიდი ხანია ვდებ აქ. მაგრამ თქვენ ხართ სულგაყიდულები და ნაძირლები, იმიტომ რომ თქვენ არა გაქვთ არც სამშობლოს სიყვარული და არაფერი არ გაგაჩნიათ. როგორ შეიძლება ამდენი ხანია ადამიანები, პირთა ჯგუფი, ესე იგი რელიგიური მოტივებით იქ ახდენდეს ზეწოლას ქართველობაზე, იქ ამბობდეს, რომ ესე იგი ეკლესიები ჯვრები არ უნდა აღიმართოს, სახელმწიფო დაფინანსება არ უნდა იყოს, ამი ესე იგი ესროდეს ჩვენ პოლიციას და მას და კაცი შვილი ამაზე არ იყოს დაშჯილი. ერთი კაცი არ არის დაშჯილი და კიდე იმასჯიან, ესე იგი ქართველებსიან ხმას, რომ ესე იგი იღებთ ამის შესახებო თქვენო ისა გაქვთო შუღლი შეგახო. აზერბაიჯანის უშიშროება და აზერბაიჯანის შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც საქართველოს აბრევიატურით გამოდის დღეს. მე კიდე არაფერს არ გამოვრიცხავ. ესენი, მე კიდე ერთხელ მოუწოდებ ჩვენს ქართველობას, გამოიღვიძეთ ხალხო. თქვენც მოგადგებათ, აქ თბილისსაც წაგვართმევენ ცოტა ხანში და ყველაფერს წაგვართმევენ. აზერბაიჯანის მიზანი არის მთელი აღმოსავლეთ საქართველოს დაპყრობა. მე დავდი 1919 წლის ჩვენ კიდე ერთხელ მე აზერბაიჯანში საციკლური კი არა, მაგრამ სხვა რაღაცებზეც ვლაპარაკობ, იმ რუსულ ოკუპაციაზეც ვაუბრობ და სხვა თურქულ ოკუპაციაზეც. მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო მეტ აქცენტებს იმიტომ ვაკეთებ, რომ კაციშვილი ამით არ ინტერესდება, იმიტომ რომ მთელი საქართველო იყიდა აზერბაიჯანმა. ერთი ნორმალური ქალი არის, ექსპერტი არის, მინდოდა მომეწვია გადაცემაში და ესაუბრა რაღაც თემებზე, ამ ტკივნეულ თემებზე და მითხრა რა ვქნაო ნიკაო, აზერბაიჯანელების არის ჩვენი უნივერსიტეტი და ვერ ვილაპარაკებო და მე გამომიშვებენ სამსახურიდან. ზოგი სამსახურიდან გამოშლის ეშინია, ზოგს ფულების დაკარგვის ეშინია და ესე დაუთმოთ მაშინ ყველაფერი. თქვენ რა გონიათ, მე რა ვერ გავიგე, მე ისა ვარ, რა ქვია, კამიკაძე ვარ თუ რა, მეც მაქვს რაღაცა გარკვეული დასაკარგი და რაღაცები, მეც მყავს ჩემი ოჯახი, მეც მაქვს ჩემი საქმიანობა და მე რა ის შვეიცარიის ბანკში არ მიდევს მილიარდები გესმით და მეც რაღაცა ჩემი გარკვეული ცხოვრება მაქვს, ხო? მეც მინდა რომ ჩემ შვილებს მოვეფერო და მეც მინდა რომ ამ ქვეყანაზე ვიცხოვრო, მაგრამ პირველ რიგში ქვეყანაზე უნდა ვიფიქრო ჩემო მეგობრებო. არ შეიძლება ესე გაგძლდეს, რომ ესე დავიკიდოთ ფეხებზე ყველა ყველაფერი. ერთ-ერთ მეცნიერ ქალს ეუბნებოდი, რომ მოდი რა რაღაცე, აი მე ჩემ ყველამ თავის საქმეს რომ მივხედოთ. აი წარმოიდგინეთ, ომები რო იყო ადრე, დიდი ომები, სადაც საქართველოსა გამოდიოდა. იქ რო ეთქვა ვიღაცას, კაცო, მე ისა ვარ დალაკი, მე ვარ რაღაცა ვაჭარი, მე ვარ, მე საცალი ამომისთვის ეხა რო ჩავებო, მოდი რა მე ჩემს საქმეს მივხედავ და ვინც ომი ჩემი საქმე არ არისო. ეხა ომი ამ შემთხვევაში ფიზიკურ ატაკ ომიზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ ქვეყნის დაცვაზე, რაღაცა პოზიციის გამოხატვაზე და რაღაც ერთიანობაზე ხო შეიძლება იყოს ლაპარაკი. ფეხებზე რატო კიდიათ, ყველაფერი მაინტერესებს. და ეს სახელმწიფო უწყებები კიდევ ერთი კაცი მაინც როგორ არ არის ამ უწყებებში ასეთ უმსგავსოებას რომ აკეთებს მაინტერესებს. რატო ხმა, რატო ართხოთ აზერბაიჯანს? მე ხა წერილი გავაგზავნე და მიდის მოლაპარაკება იმაზე დავით გარეჯიდან დაკავშირ. ესე იგი კახეთსა და ქვემო ქართლშიო ვიღაცებს შუღლის გაღვიობა უნდა აზერბაიჯანსა და ქართველობაში. ესე იგი ხმა არ უნდა ამოიღოს ქართველობამ დავით გარეჯიდან მიმართებაში. იმ სეპარატისტები რო იძახიან ჯვრები არ უნდა აღიმართოსო და ეკლესიები არ უნდა იყოსო და დაფინანსება არ უნდა იყოსო და ქართველები უნდა გაქრენ აქიდან რომ ამაზე ხმა ჩვენ არ უნდა ამოვიღო თურმე გესმით, ეს არ უნდა გავაპროტესტო. აი ამ უტვინო სუსის მიერ, რომელმაც ეს განცხადება გააკეთა დღეს. ეს ნაძირლების ხროვა. ამ უცხებებში ქართველობა არ არის დასაქმებული როგორც ჩანს, ან ძალიან მცირე რაოდენობით. არ არიან ესენი ქართველები კიდევ ერთხელ. ესენი გვარგადაკეთებული ვიღაცა სეპარატისტები არიან როგორც ჩანს, რომლებსაც ქართველობა არ აინტერესებს გესმით. იმიტომ რომ როგორ შეიძლება ესეთი განცხადებები აკეთო, რომ თურმე პატრიოტობის რაღაცა საფარქვეშ ვიღაცები რაღაცა თხილობენ, რაღაცა ეთნიკური შუღლი გააღვიონ იქ.
რა შუღლის გაყვებაზეა ხახო ლაპარაკი? დასაჯეთ მეთქი ამდენი ხანია ის ადამიანები რომ ზურემენ სიტუაციას, თანაცხოვრება ძალიან მძიმე არის და მოთხოვეთ პასუხი აზერბაიჯანს, რომლებსაც ოკუპირებული აქვს ტერიტორია. ძალიან სამარცხვინოა ეს ყველაფერი რა ხდება. დამოუკიდებლობას ულოცავთ. ესე იგი მტრის საქართველოს მტრის ძეგლებს დგამთ იქ. აი როდემდე შეიძლება ეს გაგცელდეს? მე მინდა უთხრა რომ ესენი ამზადებენ ძალიან ცუდ რამეს. იდერთხები მეორე. და სამწუხაროდ ქართული მედიაც არ არის და არც პოლიტიკური სპექტრი რომ ამაზე პროტესტი გამოთქვას. იჩუკაიძე ვიზე ვინმე ხმა ამოიღო, რომელიმე პოლიტიკურმა პარტიამ აინტერესებს, ან ქართულმა მედიამ ამოიღო ამის შესახებ ხმა? ვინმე ამოიღო ხმა ამ ბიჭს რაც უქნეს? ისე იქნება ისიც. ყველა ნაყიდი ყავს ამათ რა და ყველა გაჩუმებული ყავთ, იმიტომ რომ მე რაღაცა კომპრომატები არსებობს ვიღაც ვიღაცეებზე როგორ ჩანს. და მე როგორც უნდა ისე ილაპარაკებენ. ესე იგი ამ ქვეყანაში იდილი არ უნდა დაირგოს, ყველამ წაიღოს ყველაფერი და ჩვენ ტაში უნდა დაუკროთ აი ამ წაღებას. ესეთი რამე როგორ შეიძლება მაინტერესებს გაგზელდეს? აი როდემდე შეიძლება ეს გაგზელდეს? ნამუსი აღარა გაქვთ მართლა ქვეყანაში ხალხო? ესე იგი კიდე, ესე იგი იმის მაგივრად რომ ამ ქვეყანაში ეროვნული პოლიტიკა გატარდეს, ამ ქვეყანაში ადამიანებმა იცხოვრონ ყველა ერის წარმომადგენლება, ესე იგი ვიღაცა რომ ურევს სიტუაციას და ამაზეში რომ პროტესტ გამოთქვამ, არა, ესე იგი ეს თურმე ყოფილა ისა, რა ქვია, ძირგამომთხრელი საქმე. არ ვიცი ვიზე ლაპარაკობენ ამ განცხადებებში, რომელიც მაგათმა ეხლა გაავრცელეს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ აქ ახალ პატრიოტულ ძალებზეა საუბარი. და ამათ მიმართ იქნება ალბათ შეტევა, თორე იქ აზერბაიჯანული მასზე აქცენტები საერთოდ არ არის გაკეთებული. და სირცხვილი ეს ყველაფერი. ვის აშინებ თქვენ თუ გონიათ, ვის ეშინია თქვენი ბანძი რაღაცა კრიმეების, რა ქვია, განცხადებების, ან თუ გონიათ ეხა ქრისტესთვის, მაგრამ მე ერთი რამე მინდა საპატრიარქოსაც მინდა მოუწოდო რა, რომ ფერობი საკვანია ჩვენი გარეჯი და ცოტა მეტი აქტიურობა არის საჭირო, მე მგონი ამ საკითხთან დაკავშირებით. აი ხოლმე რომ ცოტა ხანი ვადროთ. აი ვადროვეთ რამდენი ხანი? ერთ წელიწადზე მეტი გავიდა და რა აღარ უნდა გავაკეთოთ ამაზე განცხადებები? იქ რომ მაგალითად იგივე ის რაღაც სეპარატისტები ითხოვენ იმას რომ ჯვარ ამ ქვეყანაზე მარტო მეუფე გიორგი არის რომელსაც უნდა ესე იგი გული შეტკილოდეს ამ ქვეყანაზე? შხემაც ამოიღეთ ხმა. ის ნარიმანოვის ძეგლი თბილისშიც არის, თუ მეუფე გიორგი ითხოვს რომ მაგალითად მარნეულში აიღოს ძეგლი თბილისში, ვიღაცა აქაც ხომ არის ეპარქიები, აქაც მოითხოვეთ თქვენ რომ აიღონ აქაური ძეგლი მაგალითად და სახლ-მუზეუმიც დაკეტონ. შეიძლება ეხა ორჯერ ორი 4 რო არის ამაზე მაგალითად აქცენტი გავაკეთოთ. შეიძლება რომ ნარიმანოვის ძეგლის ამ კონსენსუსი და მოლაპარაკებები უნდა ვაწარმოოთ ჩვენ. ყოველად გაუგონარი, ყოველად საშინელებები ხდება და მე ვფიქრობ რომ ქვეყანა რომელიც ხელისუფლება რომელიც წავა საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ძალიან ცუდად ამთავრებს. ძალიან ცუდად ჩაწიხლეს და ჩაიმასკნეს მე მახსოვს მიხაკო წერეთელი ძალიან ცუდად დაამთავრეს თავიანთი მოღვაწეობა და ძალიან ძიმე დღეში ჩააგდეს უამრავი პატრიოტი, მაგრამ მე აი ეს ხალხი ვინც ეს ჩაწიხლა ეს ხალხი ხო ძალიან ისე ვარლამარავიზესავით დაამთავრა. აი ახლა ხარ თენგის სიგუა ისე დაასაფლავეს ჩუმად რომ ბოდიში და კაციშვილმა არ გაიგო რომ მიწიდან არ ამოეთხარათ. აი ამ კაცმა რომელსაც სისხლში აქვს ხელები. მთელი აი ეს ბოლო 30 წელია ხელისუფლებაში მყოფი ძალები ებძვიან პატრიოტებს. აი ხელისუფლებაში ვინც არის, ის ხალხი ებძვის პატრიოტულ ძალებს. ჯერ ომებში ჩახოცეს ეს შევარდნაძე აფხაზეთსა და სამაჩაბლოში, ვინც იყო ერთგული და ვინც იყო სამშობლოს მოყვარული. მერე სააკაშვილმა ციხეებში ამოალპო ხალხი. და ეხლა ესენი დაძდევენ ვინც დარჩა კიდე. ვინც ესე იგი ხმას იღებს ყველაფერ იმაზე რაც ჩვენ გვაწუხებს, ისინიც უნდა ესევე ჩაწიხლული იქნენ. მაგრამ ერთი რამე იცოდეთ რა, ძალიან ამ წარეთ აგებთ ამაზე პასუხს რა. იმიტომ რომ თქვენ არ ახართ ქართველი ხალხის ნების გამომხატველი ხელისუფლება. იმიტომ რომ ქართველი ხალხის ნების გამომხატველი ხელისუფლება დავით გარეჯს ართმობს, არც სამაჩაბლო აფხაზეთს ართმობს. დავით სამაჩაბლოზე და აფხაზეთზე ესე როდემდე უყუროთ აი ამ ბოდიში და აი ამ უმსგავსოებას? ადეკი დაელაპარაკეთ. თქვენ რო წაგართვათ ვიღაცამ რაღაცა ხომ იყვათ ვინ წაგართო და დაელაპარაკეთ. დაელაპარაკეთ ამ რუსებს ხო? რატო არ ელაპარაკებით? მარტო ბიზნესებზე და რაღაც წილებზე ხო არ უნდა ელაპარაკოთ? როდემდე შეიძლება ეს ბორდერიზაცია გრძელდებოდეს? მოდი თბილისში უნდა გაგვივლონ მანდამა ეს მარტო ხლართები. აღარ შეიძლება ამდენი სატანა რა უკვე.